გამარჯობათ, მეგობრებო. ჩვენი ბაშის კურსი შეიძლება ითქვას დასასრულს უახლოვდება, ვინაიდან ძირითადი, მე ვთვლი, რომ ძირითადი ფუნდამენტური, ესე იგი, საბაზისო საკითხები განვიხილეთ უკვე და ამ სერიას მე ამ გაკვეთილით შევაჩერებ და შიგადაშიგ თუ რამე კიდე საინტერესო იქნება ბაშის მიმართულებით, შიგადაშიგ დავამატებ, როგორც სხვა კურსებზე ვაკეთებ ხოლმე. მაგრამ მიმდევრობით უკვე აღარ იქნება გაკვეთილები ბაშსა, დღეს იქნება ერთ-ერთი ბოლო. Და მე მინდა ამ ბოლო გაკვეთილში გაჩვენოთ დაგროვებული ცოდნის ბაზაზე, მაგალითად ბეკაპირების ავტომატიზაცია, სინქრონიზაცია, როგორ გავაკეთოთ ერთი წერტილიდან მეორე წერტილში და საკმაოდ ისეთი პრაქტიკული ილეთია, პრაქტიკული ცოდნაა ეს, ვინაიდან პირადად მე ხშირად ვიყენებდი სერვერიდან სერვერზე გარკვეული ფაილების, გარკვეული საქახალდეების ასინქრონებისთვის, ხო, აი ვებ დეველოპმენტში განსაკუთრებით, ხო, მქონდა ვებსაიტი ერთ ადგილას, ერთ სერვერზე, მეორე სერვერზე სხვა ვებსაიტი და ამათ შორის საჭირო იყო სინქრონიზაცია, ვინაიდან ფაილები ზუსტად ისეთივე უნდა ყოფილიყო, თქვათ ბეკაპ სერვერი და ძირითადი სერვერი. მაგრამ ახლა ჩვენ სერვერებზე მუცება ასე არ გავიქცევით, რა თქმა უნდა. ჩვენ ახლა ლოკალურად ავაწყოთ ამას და ამას თქვენ თუ დაგჭირდათ, განავრცობთ უკვე თქვენს კონკრეტულ ამოცანისთვის, ხო? მოდით დავიწყოთ ახლა და ვნახოთ რაზე არის საერთოდ საუბარი და პირველი რაც ჩვენ გვინდა დავწეროთ რაღაცა სკრიპტი, რომელიც ზუსტად ამ ბეკაპირებას აკეთებს. და აქვე გეტყვით, რომ აქ არ არის საუბარი უბრალო copy paste-ის ოპერაციაზე, ეს არ არის ბეკაპი, ეს არის კოპირება და ჩასმა, ხო? საუბარია აქ აი ზუსტად ბეკაპირების ძირითად იდეაზე, ნუ ერთ-ერთ ძირითად იდეაზე, სადაც ერთ საქხალდეში თუ მაქვს ფაილები, ისინი შემიძლია დავასინქრონო და მეორე საქხალდეში გავუტოლო, თუ პირველ საქხალდეში მოვშლიეთ ფაილს, მაშინ მეორე საქხალდეში იგივე ფაილი სინქრონიზაციის შედეგად უნდა მოიშალოს, ანუ თქვათ ახალი ვერსია თუა ფაილის, მაშინ მეორე საქხალდეში და target directory-ს უძახიან mand ძველი ვერსია შევინახო და ახალი და შემოვიტანო და ასეთი რაღაცები. მოდით ნაბიჯნაბიჯ მეყვეთ და მიხვდებით რაზეც არის საუბარი. დავიწყოთ და მე რამე სკრიპტს ავაწყო, რამე ფაილს ავაწყო, ხო, backup წერტილი SSH დავარქვათ, ვთქვათ სტანდარტულად არ გვავიწყდება shebang bin bash, ხო, და პირველი რაც მე უნდა გავაკეთო ამ სკრიპტში შევამოწმო რამდენი არგუმენტი შემოაქვს users. Rato არის ეს საჭირო, ცოტა ხანში მიხვდებით. ჩვენ გამოვიყენებთ ერთ-ერთ ინსტრუმენტს, ეს არის rsync, სხვათაშორის ძალიან ძლიერი და კარგი ინსტრუმენტია პრაქტიკული გამოყენებისთვის. და ახლა ეს ინსტრუმენტი ცალკე გაკვეთილს მოითხოვს, ალბათ უფრო linux-ის playlist-ში, არა bash-ში, მაგრამ ჩვენ დღეს აი ერთ-ერთ რამდენიმე შესაძლებლობას ამ rsync-ის გამოვიყენოთ, ხო? პირველი რაც მე მინდა ამ ჩვენი სკრიპტის გაშვებისას, ისე იგი users გამოაგზავნიო ორი არგუმენტი. ეს არის rsync-ისთვის საჭირო არგუმენტი, ეს არის source დირექტორია წყაროს, აიდან შეხედოს, სად შეხედოს, რასაც აკოპირებს, ასინქრონიზირებს, ხო? და sad target directory, ხო? სამიზნე დირექტორია საქხალდე, sad დასინქრონდება ის წყაროდან, ხო? ამიტომ ეს ორი არგუმენტი საჭიროა, მაგრამ ეს ორი არგუმენტი უნდა შევამოწოთ user შემოაქვს თუ არა. ამიტომ ჩვენ არგუმენტების დათვლა უკვე ერთ-ერთ წინა გაკვეთილზე განვიხილეთ, აი ესეთი ინსტრუქციით შეიძლება not equal to arudris, ესე იგი ორს user-ის შემოტანილი არგუმენტების რაოდენობა მაშინ then ну გავწეროთ რამე echo, ესე იგი usage you should provide exact two arguments what ეს იქნება source წყარო და target და სამიზნე ეს საკავ. აქვე ქვემოთ მოდით გავწეროთ usage example მოკლედ დავწერ და როგორ გაიშვება სკრიპტი, ისე იგი სკრიპტი გაიშვება ჩვეულებრივ backup.sh, შემდეგ დაშორება, შემდეგ source წყარო, შემდეგ ისევ დაშორება და target. ნუ ახლა ნახავთ ახლა ამასაც გავუშვებ და
გასაგები იქნება. Echo, please try again. Ok, de stadet. Da, ne vara surat gaușvito. Exit codes da urta, ert exit codes ze me visaubre upe țina gakotilebze, amto a kar gavchertebi. Exit codi e kargi ero kondes. Kargi, es bloki amotsves ori argumenti gamogzavneli, zustat ori argumenti aris tu ara moțodebuli useris mkhridan, kho? Şemdek, gwinda kidev erti şemoțveba, es aris şemoțveba randomat gviqenia sistemashi ais instrumenti, es programa rsync-i da ese zert. Tu gashvebuli brzaneba vizualurat, tvkat kho rsync, kho ar aris, aseti brzanera, nu, cheti outputi standardului rațaris gaușvat nalshi ჩვენ არ გვაინტერესებს ეს outputi, ხოლო ერორების outputi standard error, რასაც ქვია, მე მქონდა ამაზე საუბარი, გადამიორეთ. Ესეც გაუშვი ისევ standard output-ზე, ხო? ასეთი კომბინაცია შეიძლება. ეს გვაძლევს იმას, რომ ესე იგი ჩვეულებრივი outputi და ერორების outputi იქნება საბოლოო ჯამში გადაგზავნილი dev nalshi, რაც ნიშნავს შავ ხელს და ეკრანზე არ გამოვა. Ჩვენ შეტყობინებას თვითონ განსაცხრავთ აქ აი ამ ბლოკში. Echo. Ხო? This script requires rsync tool to be installed. Ხო, ეს უნდა გეყენოს ეუნება და ну, მაგალითად for ubuntu ze tu ari saubari შეგიძლია დააყენოთ ეს შემდეგნაირად sudo apt install rsync ეს ბრძანება გავშვით ის დააინსტალირებს დააყენებს და შემდეგ შეგიძლება ამ ბეკაპის ჩვენი სკრიპტის გაშვები თუ ჩვენი სკრიპტი იყენებს სხვა კიდევ tools ხო აქაც exit code source გავაკეთებ სხვა ნომრით exit code-ებზე დადაიმეორე თუ არ გახსოვთ რას ნიშნავს და პრინციპში ეს შემოწმებელი ბლოკიც ჩვენ დაგვეხმარება გავერკვიოთ იმაში, ყენია თუ არა დისტრიბუტივში, ეს rsync-ი თუ არ ყენია, გვეტყვის რომ ჯერ გენაცვალე აი ეს დააყენე და მერე გავუშვი ეს სკრიპტი, ხო? სინამდვილეში ეს არის შემოწმებელი ბლოკები, არანაირ ახა სინქრონიზაცია და ბეკაპირებას ეს რა თქმა უნდა არ აკეთებს, მაგრამ მნიშვნელოვანი ბლოკებია, ვინაიდან სინქრონიზაციამდე, ბეკაპირებამდე საჭიროა მივიდეთ, ხო? არც არგუმენტია და არც rsync-ი ყენია, ვერაფერსაც ვერ დაასინქრონიზია. Შემდეგ, ესე იგი, ჩვენ გვინდა ესე იგი მიუთითოთ, მე ასე გავაკეთებ, სტანდარტულ სინქრონიზაციას არ ვიზამ, ვიზამ გარკვეული ალმებით, ხო? და გარკვეული ლოგიკური მოქმედებები გააკეთოს ამ rsync აპლიკაციამ და ამ toolma instrument ხო ამ პროგრამა და ამ პროგრამას აქვს უამრავი შესაძლებლობა სხვათაშორის ალბათ სასრულ იქნება შემდეგ თუ გავაკეთებ rsync-ზე ცალკე on linux-ის კურსში უკვე იმიტომ რომ ძალიან პრაქტიკული tool-ია უამრავი შესაძლებლობა სხვათა რაღაცებს გაკეთება შეიძლება მაგრამ ის თქო ჩვენ ახლა ჩვენ სკრიპტს რო დაუბრუნდეთ მე გამოვიყენებ გარკვეულ ხრიკებს და ილეთებს აი მაგალითად ავიღებ slots current date რომელშიც მე მექნება განსაზღვრული მიმდინარე თარიღი dates plus პროცენტის ნიშანი გარკვეული ფორმატით y ნიშნავს 2024-ს სრულად გაწერ წელს პროცენტი m ნიშნავს თვეს და პროცენტი d ნიშნავს დღეს შესაბამისად ამ სლოტში მე მექნება დღევანდელი თარიღი როგორც კი სკრიპტი გაეშვება ხო რაში დამჭირდება ეს სლოტი ხო ნახავთ და მიგვდებით რა საჭიროა ის ხო? აქ ასევე მე შევამზადებ rsync-ისთვის გარკვეულ ალმებს, გარკვეულ ქცევის ლოგიკებს, ოფციებს უთახიან rsync options და ვარქოთ options სამწუხაროდ rsync-ის ოფშენებში რა გვინდა? ესე იგი აქ მე გავწერ ასეთ რამეს minus -avd ეს არის rsync-ის ალმები, ალმები ბევრი აქვს rsync-ს უამრავი აქვს, პირდაპირ შეიძლება ითქვას და ცალკე გაკვეთილი შარბალ განვიხილავ ბევრს სხვას, მაგრამ მოდით ახლა ჩვენ სკრიპტთან მიმართებაში განვიხილოთ. ეს minus -a ნიშნავს რეკურსიულად ჩაყვება წყაროში, თუ კიდე საკახალდეებია და მასში კიდე საკახალდეებია და კიდე ხო, ეს რეკურსიულად ჩაყვება და ყველაფერს ამას და
შეიძლება ითქვას არქივებს და წამოიღებს ხო ან საბოლოო ჯამში ვინიშნავს ვირბოლს ვიზუალურად ასახავს და ვინიშნავს შემდეგ სიტუაციას როგორც მახსოვს ესე იგი წარმოიდგინეთ რომ წყაროშით და სამი სამართე სადაც არის target ხო მანდატს გვაქვს ერთი და იგივე ფაილი უკვე წინა სინქრონიზაციის შედეგად და წყაროში შეიცვალა ეს ფაილი თუ წყაროში შეიცვალა ეს ფაილი ზოგ შემთხვევაში სინქრონიზაციისას ჩვენ გვინდა ძველი ვარიანტი რაც targetშია მაინც შევინახოთ ყოველი შემთხვევისთვის ხო და ISB ზუსტად ამას კურირებს როგორც გავიგე დოკუმენტაციის შესაბამისად სინქრონიზაციისას ძველი ვარიანტი targetში გადამალული იქნება არქივში პირობითად ასე ვთქვათ და ახალი ვარიანტი ჩვეულებრივად დაჯდება იმის პოზიციაზე რომ რორამე აღდგენა შეგვეძლოს. ხო, ზოგ შემთხვევაში ეს არ გვინდა. თავზე გადაეწეროს, გვაწყოს უფრო და ძველი ვარიანტი არ განვიხილოთ, ბექაპი, ძველი არქივი აღარ გქონდეს. კი ბატონეს დამოკიდებულია თქვენს მოთხოვნას ხო რაც გჭირდებათ. შემდეგ, აქ უთითებთ ბექაპ დირექტორია, ეს სად შეინახოს ეს ძველი ვარიანტი, რაზეც საუბრობ და მე აქ archive-და ვარქო, არქივში შეინახოს და მაგალითად current date, ხო, current date. Вот, сад вот так цлатис сахит გავაკეთოთ, ესე იგი არქივში შექმნას შექმნას ოღონ цлатит ასე არ გამოვა. Цлатит ასე როგორც მახსოვს, შეიძლება ამ ბრძანებაში ოფშენებში არ გამოვა, არსინკი შევამოწროთ ეს უბრალოდ არ მახსოვს, ესე იგი არქივში იქნება კიდე ერთ სახალდე current date და პრინციპში მანდ იქნება ჩაყრილი ძველი ვერსია. ყოველ შემთხვევაში ამას რო გავუშვებ, უფრო მიხვდებით რაზე არის საუბარი. თუ ჯერ გაუგებარია თქვენთვის. კიდევ ზოგ შემთხვევაში არის ასეთი სიტუაცია, წყაროში თუ ამოშალეთ გარკვეული ფაილი სინქრონიზაციის შედეგად, მაშინ target-ში წვინდა იგივე ფაილი ავტომატურად სინქრონიზაციის შემდეგ ამოიშალოს. ამიტომ ეს ოფცია თუ მინდა ჩავრთოთ, მაშინ delete alarm-ი მიუთითოთ, ხო? ეს ჯერჯერობით არანაირი ესე იგი სინქრონიზაციის გაშვების პროცედურა არ არის, ეს არის უბრალოდ setting-ები, ასე ვთქვათ, რომ ვამზადებთ ამ გაშვებისთვის ამ ლოგიკით. აი ესე შეხედეთ ამ ოფციებს, ხო? შემდეგ ასევე თუ ჩვენ არ ვართ დარწმუნებული რას გააკეთებს სკრიპტი და შეიძლება სახიფათოც იყოს ხო ზედმეტი რაღაცები წაშალოს ან გადაადგილოს ან რაღაცა დააზიანოს მაშინ მიზანშეწონილია გავაკეთოთ სიმულაცია dry run ეს არის ფაქტიურად ამ სკრიპტის გაშვება სიმულირება ამ სკრიპტის გაშვების სიმულირება რომელიც მოგვცემს ინფორმაციას თუ რას იზამს ის და რეალურად არ შეასრულებს თუ რაღაცა სახიფათოა იმას გავასწორებ და შემდეგ ისე დავასიმულირებ ყველაფერიქსია მე უკვე შეგვიძლია რეალურად გავუშვით ან dry run რთავს სიმულაციურ რეჟიმს ის რეალურად სკრიპტს არ უშვებს შესრულებაზე მაგრამ რო დავწუნდებით რო ყველაფერიქსია dry run-ს წავშლით ვიზამთ ამას და შემდეგ უკვე სკრიპტი რეალურად შესრულდება და გააკეთებს იმას რასაც ვთხოვთ ახლა უშუალოდ გაშვებას თუ დაუბრუნდებით, აქ ჩვენ შეგვიძლია ესეთი რამ გავაკეთოთ which rsync, ეს მოგვცემს rsync-ის გაშვების წერტილს, ასე ვთქვათ, და მანდედან მოხდება ამ თულის დაქოქვა. შემდეგ ჩვენ გვინდა აი რაც გავწერეთ rsync options, აი ეს ცვლადი მივაწოდე ამ rsync პროგრამას ამ ფლატში ჩაიხედა და დაინახავს ამ ინსტრუქციებს როგორ იმუშაოს, როგორ ლოგიკას მიყვეს სინქრონიზაციისას, ბექაპირებისას. გარდა ამისა, ჩვენ გვინდა მივაწოდოთ პირველი არგუმენტი, რაც იუზერმა მოგცა, source-ი წყარო სად ჩაიხედოს დასასინქრონიზებლად ან დასაკოპირებლად, ხო? და site გაუშვას ეს ფაილები. Site გაუშვას ფაილები, მე ავიღებ target directory და შიგნით current თქვა კიდევ ეს ახალდეს შევ, აი მანდ იქნება ჩაყრილი წყაროდან რაც არის დათმობილი. ასევე მე მინდა ამის მუშაობის შედეგი დავა, ესე იგი დავაგზავნო ასეთ ფაილში backup და აქ current date, ო, წერტილი log. ეს მე მომცემს იმას, რომ შეიქმნება ლოგირების ფაილი, ლოგი ამ ოპერაციის მუშაობის შედეგი, სადაც
Deba gazerili jurnalshi da chven davatvalirat ra operatsivi ganxortsilda append rejimshi anu ara gadatseris arame damatebis chamatebis rejimshi tu me rame ar gamokcha ak tsesi tarikit es skripti imzatari gasashveba davmaxsorot da ar dagvavitsqtes modis gazera executable ro ipos backup sh.com იბატონო backup sh-ში მზადარი executable არის, მაგრამ ასევე ჩვენ გვინდა ის წყარო და რაღაცები გავაკეთოთ ხო საიდან და სად, ხო? მოდით მე შევცახალდეს, ახლა მე არაფერი ისეთი არ მაქვს. ამიტომ თავიდან შევქმნი და ვარქვათ source folder, ანუ s folder, ვთქვათ source folder, შევქმნი საკხალდე, მასში შევალ და შევქმნი რამდენიმე ფაილს, თქვათ file1 txt სიტყვაზე შეიძლება გაფართოების გარეშეც, პრინციპში არანაირი მნიშვნელობა არ აქვს. file2 png თქვათ იყოს, ხო, არასალდებულო txt ფორმატი იყოს, file3 რა ვიცი კიდე jpg ოთუ როგორც არის და ეს ფაილები ან საკვალდე შეიქმნება. რაღაცა data მოკლედ შეგიძლიათ თქვენ დააგენერიროთ ან არსებულზე სცადოთ. მე ასე ვაკეთებ. ამ პირველ ფაილში რაღაცა საერთოდ გავწერ. აი აქ რაღაცა ექტოს data. გამოვედით და ავედით ზედა დონეზე. პრინციპში წყარო საკვალდე მაქვს, რისი დასინქრონიზებაც მინდა, მაგრამ სადავასინქრონო ის არ მაქვს. ამიტომ გვქმნით კიდე ერთ საკვალდეს target folder. T-fold, nice. Და გვაქვს წყარო, გვაქვს სადგვინდა. გავაკეთოთ ბეკაპირება, სინქრონიზაცია. ეს target-ი არ არის საუდებლო იყოს ჩვენ სერვერზე, ჩვენთან შეიძლება იყოს სხვა სერვერზეც და გაითვალისწინეთ ეს მარტო ლოკალურად ამ ოპერაციების განხორციელება არ არის საუდებლო. კიდევ რა გვინდა? პრინციპში შეიძლება გავუშვათ, ხო, backup, ნახოთ როგორ იმუშავოს backup sh. ახლა უნდა მივუთითო მე წყარო, წყარო გვაქვს ეს folder და site target, ხო, target folder. წესით და რიგით, ხო, აი errors არ მიბრუნებს, რაც იმის მანიშნებელია, რომ ყველაფერი გზია, ნახოთ ls-ში რა ხდება და ვხედავთ აი backup-ების logs, ხო, აი სა ჟურნალს ჩანაწერ, სადაც შეგვიძლია ჩავიხედოთ, ხო, ჩვენ თო ჟურნალი შევქმნით იქ ფოლოში. რო დავაკვირდეთ რა სიტუაცია და ესე იგი რა მოხდა. აი გავაგზავნიო T-folder-შიო, current-შიო ესეთი ფაილები. მართლა source folder-ში წყაროში ქონდა ესეთი ფაილები და ნუ წარმატებით გაიგზავნა, მაგრამ სინამდვილეში ახლა აქ ჩვენ თუ შევიხედებით T-folder-ში, ხო, არაფერი არ იქნება. და ეს ხდება იმიტომ, რომ ჩვენ გვაქვს სიმულაციური რეჟიმი ჩართული, აგერ არის dry run წერია, ლოგებში წერია კიდევაც. ეს იყოს სიმულაცია, რომ დავრწმუნდეთ, რომ ყველაფერი რიგზეა და ისე მუშაობს, როგორც გვაწყოს, იმიტომ რომ შეიძლება სახიფათო იყოს ამ სინქრონიზაციის წარმოება, ხო, და რაღაცა ზედმეტი მიაშავო. ამიტომ ჯობია ჯერ სიმულაციურად dry run-ით გავუშვათ. ახლა მე მოუშლი ამ dry run-ს და ვნახოთ როგორ იმუშავებს, ხო? მანამდე სანამ ესე იგი ამ dry run-ამდე მივალ, აი ვნახოთ ესეთი სიტუაციაც, თქვათ backup sh და არგუმენტებს არ ვურთავ, დაგვირდით და აი პირველი, ესე იგი პირველმა ჩემმა ბლოკმა, მოდით აქ პარალელურად გავუშვებ კიდე ერთ ტერმინალს, რომ ჩავიხედოთ პროგრამაში backup sh, ხო? აი ამ ბლოკმა იმუშავა, ნახა რომ გამოგზავნილი არგუმენტების რაოდენობა არ უდრის ორს და მართლაც მე არ გამომგზავნია საერთოდ არგუმენტი და ამ ეს ბლოკი უკვე გვამცნობს, რომ თქვენ იგი დაგავიწყოთ ამათი გამოგზავნა და აი ესეთი სახით უნდა გამოგზავნოთ. თქვათ ერთი არგუმენტი გამოგზავნა ეს folder. ხო, აქაც იგივე შეცდომა გავდა. ზუსტად ორი არგუმენტი უნდა იყოს გამოგზავნილი. სხვა შორის which აი შეიძლება იქ which-ში რასაკეთებს, ხო, ან აბრუნებს, აი საიდანაც გამშვები ფაილია ამ პროგრამის. თქვენ თუ არ გაქვთ ეს პროგრამა, მაშინ იმუშავებდა ეს ბლოკი, ხო, გაშვებისას, აი სამოწვე ზუსტად რამდენად გაქვთ ეს თული დაყენებული და ნუ თუ არ გაქვთ, მაშინ აი ეს ბრძანება გავუშვით, დააყენეთ Ubuntu-სთვის, სხვა დისტრიბუტივისთვის, სხვა package manager, ნუ Yammy მაგალითად, CentOS-ისთვის და ასე შემდეგ. კარგი, მოდით გავუშვათ ახლა
script-ი ოღონ არა dry run-ში, არა სიმულაციურ რეჟიმში, მე ამ script-ს ჩავასწორებ, აი აქ სადაც ჩვენ გვაქვს ეს ოფციები, რაზეც ვისაუბრეთ. ოფციები უამრავია arsync-ისთვის, ძალიან გაკვეთილი თემა. ეს dry run მოუშალე მე და ამახსოვრე, იბატონო. Da, ახლა გავუშვათ ჩვენი პროგრამა, სადაც გვქონდა მთელი ბრძანება, აგერ არის. იწყარო ეს არის target directory საკალთა ეს არის გავში, ხო, არაფერი. ალბათ სასურველი იყო კიდევ ეკოტი გავიკეთებია რაღაც შეტყობინება, რომ გამოსულიყო, ხო, წარმატებით გავაკეთე ან რაღაც, მაგრამ ნახოთ, შევამოწმოთ ახლა ეს უკვე მეორე ხარისხოვანია ჩვენ შემთხვევაში. ჩავიხედოთ T folder-ში რა ხდება. T folder-ში წესი და რიგით უნდა იყოს current საკალთა და აგვერდით. ეს current საკალთა საიდან მოვიდა ახლა გაჩვენებთ, ოღონ შევიდე. აი. აი ეს current არის, აი ეს current არის. ხო, ეს არის target folder-ი და ეს არის current საკალთა. არაურიოთ აი backup directory-ში, ეს ცოტა სხვა რამეა, ახლა გაჩვენეთ ამას. ეს ამ current-ში თუ ჩავიხედავთ, current. T folder-ში შევიდე ჯერ. ან პირდაპირ ასე გავაკეთე PLS. folder და შეგნით current-ში ჩაიხედე და მასში დაასინქრონდა, დაკოპირდა ის ფაილები, რაც გქონდა წყაროში, იღებდათ. ანუ ფაქტიურად ჩვენ გავაკეთეთ ეგვარი სინქრონიზაცია, დაკოპირება, ხო? მაგრამ შეგახსენებთ, რომ აქ უბრალო კოპირებაში არ არის საქმე და ჩვენ ახლა ამას ვნახავთ, ხო? აი მაგალითად შემდეგი სიტუაცია განვიხილოთ. ესე იგი, მე შევალ ან პირდაპირ აქ ვიქავ touch ეს folder. ეს folder არის source folder-ში გამიკეთე ფაილი RAM-ე, ვთქვათ doc, ხო, აი რაღაცა Word-ის დოკუმენტია, ხო? და ეს ახალი ფაილი, კი ბატონო, და ასევე მოდით გავაკეთებ files ეს folder-ში იყო file1.txt. ახალ ფაილს გავაკეთებ. წინა ფაილში თუ გავსოთ file1.txt-ში მე მქონდა ერთიანები გაწერილი, შეგვიძლია შევედი, ხო, ახლა გადავაწერ თავზე და რას ვიღებ. ესე იგი, თუ მე ჩავიხედები ახლა ეს folder-ში, ls folder. უკვე ერთი ფაილი დაემატა, აგერ არის ბატონო, რაც არ გვაქვს target directory-ში და ერთი ფაილი შეიცვალა, ხო? ახლა თუ ჩავიხედებით ისევ ეს folder-ის file1-ში ამჯერად, ხო, file1-ში, ხო, აი ეს. მაშინ აი ესეთი სიტუაცია აქვს, თუმცა ფლატეს შეიძლება არც მაწყობდეს. შეიძლება არც მაწყობდეს. მოდით რას ვიზამით, ცით შევცვლი ამ ფაილს. შევცვლი, მე მინდა შევცვალო ეს ფაილი. ანუ მოდით შევცვლით. რატო ვაკეთებ, ახლა მიხვდებით. როდესაც გავუშვებ და ავაწყობ ისე როგორც მინდა. ესე იგი, ფაილ აი აქ მოდით თქვა ორიანებით დავამატეთ. შევცვალე ფაილი, ეს მნიშვნელოვანი მომენტია. ეს შეცვლილი ფაილი target-ში არ არის. თვითონ ფაილი არის, მაგრამ შეცვლილი ფაილი არ არის. შიგ თავს იყო შეიცვალა. კარგი, ამოვედით. ეხლა target-ში რო დავწმუნდეთ, ჩვენ გვაქვს ასეთი სიტუაცია. current და file 1-ში ასეთი data არის, ხოლო წყაროში უკვე შეცვლილია ეს data. ეხლა რატო გავაკეთეთ ეს? ჩვენ თუ გავუშვებთ script-ს ახლა, ხო? და გავუშვებ მე მას. ეს ბრძანება ვიპოვოთ, აგერ არის. ხო, ეს უკვე არაკეთებს კოპირებას, ეს აკეთებს დასინქრონებას. ანუ რაც არის, იმას ხელს არ კიდევს, რაც შეიცვალა, იმას დააკვირდება და შესაბამისად მოიქცევა, რაც არ არის, წაშლის, ხო, აი delete-ის მსგავსად, ხო? მოდით ნახოთ ახლა რა სიტუაცია მოგ. ჯერ ერთი წყაროში. წყაროში არაფერი არ შეიცვლებოდა, წყაროს ხელს არ კიდევს, ანუ ls-ო ჩვეულებრივად ეს ფაილები დარჩა. მაგრამ ახლა თუ ჩვენ ჩავიხედები ჯერ ერთი log-ში backup log-ში, აქ უკვე ვინაიდან ჩვენ append-ით ქონდა, ხო, აი ვამატებთ, თავზე კი არ გადავაწერთ, არამედ ვამატებთ log-ებს, ამიტომ ეს წინა გაშვების არის, dry run-ისადაც არის, ხოლო შემდეგ იყო კიდევ
მგონი იყო გაშვება, არ მახსოვს ზუსტად, მაგრამ აი აქ უკვე ბოლო ლოგში ხედავთ, რომ აი ესენი დაინახა, რომ ცვლილებებია, ხედავთ, აი ეს დაემატა, აქაც ცვლილებაა. მიუხედავთ იმისა, რომ ესეთი ფაილი არსებობს target-ში, მაგრამ ცვლილება შიგნით არის დატაში. შესაბამისად, სხვა წონა კამპაიას და ასე შემდეგ. ეს ლოგებშიც კი ჩანს. მოდით ნახოთ ახლა უშუალოდ ახალდაში რა ხდება. ნუ თუ ჩავიხედებით TF folder და current-ში, აქ ჯერეთი ხედავთ დასინქრონებულ ამ docs ახალს, დანარჩენს ხელი არ მოკიდა რაც მსგავსი იყო და ხედავთ რაღაცა archive. არქივის საკახალდეს. მოდით ჯერ ნახოთ არქივამდე აი ეს ფაილი. რა ქნა ამ ფაილში? ამ ფაილში ქნა ის, რომ ის ახალი data შემოიტანა. აგერ ბატონო, ის ორიანები გახსოვთ? აი დაასინქრონა შეძრა შიგნით და შიგნი შეძრა კი არა, წამოიღო ახალი ფაილი. მაგრამ ამავ დროს ჩვენ გავითვალისწინეთ, რომ თუ არ გვაწყობს ეს ახალი ვარიანტი ამ ფაილის, ჩვენ გვაქვს არქივი და აი ეს არქივში თუ შევალთ archive-ო, აი საკახალდე. არქივში თუ შევალთ, გავწვიმდა. აქ დავინახავთ current date საკახალდეს, ალბათ შეიძლება ამის ცვლადად გადაკეთებაც, სავარაუდოდ აქ დოლარის ნიშანს დავამატებთ, გავტესტავთ ახლა ამასაც. ჯერ შევიდეთ current date-ში, ჩავიხედოთ შიგნით და ვხედავთ file ert. ეს ძველი ვერსია, ანუ თუ ჩავიხედებით ამ file ert-ში, ვხედავთ ერთიანებს, ანუ თან შევინარჩუნეთ, ანუ ბექაპი გავაკეთეთ ამის, თან ახალით შემოვიტანეთ, დაასინქრონეთ, არ დავკარგეთ წინამორბედი. ეს ამას მივახციეთ აი ამ BB-ს და აი ამ ბრძანების დახმარებით. ამ ბრძანების დახმარებით, ხო? ერთადერთი მე რაც არ მომწონს, ახლა current date რო არ ეწეროს, აქ იქნებ და ვლადათ ჩაყლაპოს ეს. ხო, თუ გამოვა, არ ვიცი, არ მიცდია, მოდით ვცადოთ ახლა. ისევ ამოვედით თავში folder არ გვინდა და ხო, ეს folder-ში ვთქვათ კიდევ შევიტანოთ ცვლილება file ert-ში, აი სამიანები დავამატოთ, ხო, დავამახსოვრე, გამოვედი ზემოთ და ისევ გავუშვი ჩვენი სკრიპტი, აბა როგორ მოიმოქმედებს, იქნებ დაიჭიროს ცვლადის სახით. გავუშვათ, კი ბატონო. შევედით TF folder. აქ current არის მიმდინარე ვერსიები, უახლესი ვერსიები, შეგვიძლია დავწუნდეთ file ert-ში, აჰა, აქ არის იმ უახლესი ვერსიები archive-ში. შევიხედეთ და აი რაც მე მინდოდა მივახციეთ, ანუ უბრალოდ დოლარის ნიშნის დამატება იყო საჭირო ამ სკრიპტში. ანუ დოლარის ნიშნის დამატება მუშველა და ის განიხილა როგორც ვლადი. შეხედეთ, ესე ხო უფრო ინფორმატიულია ვიდრე current date. როდინდელი ვერსია, ანუ როდის მოხდა ამის გადანაცვლება. აი როდის მოხდა გადანაცვლება, როცა ეს სკრიპტი გავუშვი, მაშინ ჩაჯდა არქივში. თუ ჩავიხედებით ამ არქივში, გვექნება ძველი ვერსია. და მასში კიდევ ერთი archive, ხედავთ? აი ეს ხათაშორის აი ეს, ხო, ეს სავარაუდოდ კიდევ წინამორბედი ის არის, ხო? წინამორბედი ვარიანტი. ნუ ყოველ შემთხვევაში ჩვენ, ხო, აგერ გვაქვს ძველი ვერსია, მაგრამ ამ ძველი ვერსიის კიდე ძველი ვერსია გვაქვს არქაივში. ეს უკვე შეიძლება ამის, ნუ ისე აწყობა თქვენ როგორც გააწყოთ, მოკლედ. მე იდეა ხო გაიგეთ, ანუ როგორ გადავაწოდოთ ეს და რას აკეთებს. ახლა კიდევ ერთი მომენტი მინდა გაჩვენოთ, აი ეს delete როგორ მუშაობს, ხო? Delete მუშაობს შემდეგნაირად. მე ამოვალ ახაზე და დონეზე ან პირდაპირ ასე ვიზამ. და თი რო არ ვიცვალო, ხო, იგივე დონეზე ვიქნები. ეს folder კი ბატონო, აქ მე ვთქვათ ამოვშილი მესამე files 3 წავშალე, ეს არის წაშლის ოპერაცია. და თუ ის ალამი გვაქვს ჩართული code-ში და გვაქვს delete, მაშინ ეს წაშლას დასინქრონიზდება. ზოგ შემთხვევაში არ გვაწყობს წაშლა. აი განსაკუთრებით ჩანს ეს AWS-ში ბაკეტების მომენტია, ხო, აი დამზღვევი ბაკეტია, ხო, ბექაპ ბაკეტია და ერთ რეგიონში თუ წაიშალა ან სპეციალურად წაშალეს ან რაღაც რაღაცა მავნებლობა მოხდა, მაშინ დამზღვევა ბაკეტში საცავში ჩათვალეთ, მან დაწაიშალოს, ხო, ანუ და მაგიტომაც არის დამზღვევა. ზოგ შემთხვევაში არ გვაწყობს ეს delete. ზოგ შემთხვევაში გვაწყობს დამოკიდებული ამოცანაზე. გავუშვათ სკრიპტი ისევ, სად არის?
აგერ არის სკრიპტი, გავუშვით კი ბატონო და ჩავიხედოთ რა ხდება folder-ში აქ current რომ ოღაი მესამე ფაილი გაკრაკდავთ და სინქრონიზაციამ მას გააკეთე ხო ამოშალ არქივში რა ხდება რომ ნახოთ archive archive-ში გვაქვს ესეთი თარიღით ეს და ესა და აი რას ხედავთ ხედავთ ძირითად current საქალში რაც გვაქვს მანდ ეს მოშალა current ამიტომ მიმდინარე რაც არის აქტუალურიც არის მაგრამ არქივში მაინც შეინახა ეს ფაილ სამ რაც წავშალეთ ყოველ შემთხვევაში ხო აი ესეთ ტექნიკებია წაითამაშეთ და გაიაზრეთ აქ რაც გავაკეთე ხო პრინციპში აქ მეტი არც არაფერია ეს ძალიან პრაქტიკული სკრიპტია ზა პრაქტიკული პროგრამა rsync-ი უამრავი სხვადასხვა ფუნქციონალით და თუ მექნა დრო თალკე ამაზე linux playlist-ში დავამატებ rsync-ის გამოყენებაზე თალკე ტუტორიალს გაკვეთეს ამით მე გემშვიდობებით და მომავალ შეხვედრამდე სავარაუდოდ ახალ სხვა საინტერესო playlist დავიწყებ საბაზო თემებზე რაც აუცილებელია იცოდეს თანამედროვე IT პროფესიონალმა კარგად იყავით მომავალ შეხვედრამდე